utilize. Wait, wait. One, you? No, no. Like uh-huh. This? Okay. Go. მოგესალმებით მეგობრებო. ახლა გეტყვით რაშიც არის საქმე, ესე იგი ჩვენ მიმყოფებით განახლებულ აღმაშენებელზე. საიდანაც გარკვეული პერიოდის წინ შემოვიდა ეს არაჩვეულებრივი ლეკვი. ჩვენ მას გაუკეთეთ სტერილიზაცია, ერთსაც და მეორესაც. მეორე წარეთლიდან არის შემოსული, მაგრამ მოგვიანებით გეტყვით, რატო უშვებთ ორივეს ერთად. მოკლედ, ორივე იყო ტრამირებული, ორივეს გაუკეთეთ სტერილიზაცია. მიენიჭა თავისი პირადი ნომერი, როგორც ხედავთ ორივეს. ტრამვაზე უმკურნალეთ და ორივე დარბის არაჩვეულებრივად. შემდეგ არაჩვეულებრივი გოგონა, რომელიც მუშაობს აი ამ რესტორანში, აღმაშენებლის 16 ნომერში, გითხრა, რომ მიიკედლებდა ისევ აქ და რახან ერთმანეთზე მიჩვეული იყვნენ ეს ლეკვები, აღარ გაუშვით წერეთელზე და ორივე გაუშვით აღმაშენებლის 16 ნომერში. გამეხმარა არაჩვეულებრივი ადამიანი არაბეთიდან, სახელად არიან. და მოკლედ ეს ხალხი იზრუნებს რეიდან ამ ორ ლეკვზე და იქნებიან მიკედლებული ევროპულ ქართულ სამზარეულო. ესეთი რესტორანია, ძალიან კარგი ხალხი მუშაობს, გულისხმიერები და კარგია, რომ ამ ლეკვების ამბავი ესე დამთავრდა. როგორც ჩანს, ისნის ტერიტორია, ნუ ერთმა, იმიტომ რომ აქ იყო მიკედლებული. მოკლედ, მე ამ დაგემშვიდობებით, ძალიან მიხარია, რომ ესე კარგად დამთავრდა ზუგების ამბავი. ძალიან დიდი მადლობა ამ რესტორნის თანამშრომლებს, რომ ზრუნავენ ცხოველებზე და ისევ გამბრთქვეს სურვილი და ერთისმაგივრად თან ორი ლეკვი მიიკეტლეს. ასევე დიდი მადლობა მონიტორინგის სააგენტოს, დაგვეხმარა ძაღლების გასტერილებაში და ასევე ამ დიდი მადლობა ჩვენ თავშესაფარს, რომ მოახდინეთ ორივე ძაღლის რეაბილიტაცია და ტრამირებული კიდურები აღუდგინეთ. ნახვამდის შეგახსენებთ ასევე, რომ თავშესაფარს ჭირდება თქვენი დახმარება, თქვენს იმენ გაღებული თუნდაც ერთი ლარი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ფუნქციონირებისათვის.